Canonit romlis dacva sahalho damchos isevevale ba rogor tsel sakhmtsipos a moitsav svadebulebas romelis am shemtkhoshi padivrobas itualistsinebs kidev ertkhel gavmeoreb ro aqs baton nikanon melias imis sashvaleba rom girao gadaikhados da akhvatis khonitsieba ar damtsindes da ise daelodos am sakmise sabolo gadatskhotilebas romelze gamozieba jer ar dasrulebla qvelaperi sva danarcheni ari spekulireba qvela თავი და ბოლომდე არის პოლიტიკური სპეკულირება ის რასაც რადიკალური ოპოზიცია აკეთებს და სამართლებრივ საკითხი გადაყავთ პოლიტიკურ ჭრილში კიდევ ერთხელ მოუწოდებ მათ რომ შეეშვან გამოქვეყნება შეეშვან რაღაც ციკების დადგმას სპექტაკლების დადგმას და თუ ძალიან კარგად დავაკვირდები და დიდი დაბრუნება ეს არის მცდელობა იმის რომ ის რაც მათ არ გამოუვიდათ როდესაც საუბრობდნენ რომ არ თითქოს არჩევნები ყავდა თითქოს პარალელურად შედეგები იყო ტკუილი შემდგომ პანდემიიდან გამომდინარე მუდმივ გაუმორჩილებლობას და აქციებს მართავდნენ ეს არის კიდევ ერთი შანსი ოპოზიციისთვის რომ ეცადონ და დაელოდონ რომ ძალიან ბევრი ხალხი გამოვიდეს ქუჩაში ამას ელოდებიან მარტივად კითხა თქვენ რომ თქვენ პოლიტიკური თამაშები ეს არ არის კავშირში სამართალთან. როდესაც სამართალია და პოლიტიკა არის ერთმანეთთან, ხანდახან უნდა გავმიჩნოთ ხოლმე. მათ ხანდახან სამართალი და პოლიტიკა ხანდახან ერთმანეთთან უნდა გავმიჩნოთ, იქიდან გამომდინარე, რომ არ აქვს მნიშვნელობა პოლიტიკოსი ჩაიდენს კანონდარღვევას, ჟურნალისტი რიგითი დეპუტატი, საჯარო მოხელე, პოლიციელი თუ ხატვარი, კანონი ყველას მიმართ არის ერთნაირი, შესაბამისად პოლიტიკოსობა, სამართალი, პოლიტიკა და სამართალი ერთმანეთისგან უნდა გაუმიჯოთ და არ უნდა დაგვავიწყდეს. ჩვენ ეს პროცესი ძალიან დიდი ხანი. ტიპა თავი. მარტივად არის საქმე აქ. ერთი ნაბიჯი უკა გადადგა გაშიგილია დაწელებული ფორმა. გამოძიება მიმდინარეობს ბრალი ჯერ არ დამდგარა. აქ არის პროცედურული ნაწილი, დამასრულებინეთ. პროცედურული ნაწილი არის და მარი ძალიან მარტივი. დღე საქართველოში ესამდე ადამიანს მეტია სამაჯური. ყველა ამ ადამიანმა სამაჯური რომ გადააგდოს და ფორენა. თუ არ დამასრულებინეთ, შეგიძლიათ თქვენ თვითონ გასცეთ სხვა ჟურნალისტებს პასუხი. მიკროფონი.